სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ძმანო და დახა, დღეს არის დიდგორობა, ქართველთა ყველაზე დიდი გამარჯვების დღე. ეს ბრძოლა იყო ნამდვილად სასწაული. შეუძლებელი იყო ამ ბრძოლის გამარჯვება ღვთის ძალის გარეშე. და ეს არის არა მარტო საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, დიდი ბრძოლის გამარჯვება, არამედ მსოფლიოში არ ყოფილა ესეთი ბრძოლა ანალოგი, რომ 80-90 000 კაც დაემარცხებინოს ნახევარ მილიონიანი არმია. კოალიციური მუსულმანური არმია დაამარცხა საქართველოს. და ძალიან სასიხარულოა, რომ მე თვითონ ნახე ტელევიზორში, გადაცემა იყო ინგლისური, გადაცემა იყო ინგლისური ენოვანი, ისეთი ისტორიკოსები განიხილავდნენ მსოფლიოს 10 საუკეთესო ხედათავარში მოიხსენიებენ დავით აღმაშენებელს. მსოფლიოს მთელი ყოველი დროის 10 საუკეთესო ხედათავარში. ძმანო და დახა, უპირველეს ყოვლისა, სანამ ფრაგმენტულად წავიკითხავდი დავით აღმაშენებლის ცხოვრებიდან ფრაგმენტებს წავიკითხავდი, მინდა ერთი რამ თქვა. და რატომ მინდა ეს თქვა? ესე იგი, ჩვენ დღეს შემოგვჭა დავით აღმაშენებლის ცხოვრების 10 ფურცლიანი სრული. ეს წიგნიც არ არის, ბროშურაც კი არ არის, პატარა ბროშურაც კი არ შედგება. სულ 10 ფურცელია მისი ცხოვრება. მაგრამ ჩვენ თურმე ვქონდა 19 საუკუნის მეორე ნახევრამდე მისი დიდი ცხოვრება. დიდი, საკმაოდ დიდი, აი თითქმის წიგნის, ნორმალური საშუალო დონის წიგნის ყველა ცხოვრება. და ჰქონდა ეს გელათში ინახავდნენ ერთადერთი ეგზემპლარი. და ერთმა პიროვნებამ დაბადების დღეზე საჩუქრად აჩუქა მეორე ნათესა. ეს ერთი ეგზემპლარი. აჩუქა როგორც დიდი საუნჯე, მაგრამ წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება დაამეჩუქება ეს ხო ერის საუნჯე. იმ ნათესავმა აიღო როგორც დიდი საუნჯე, მაგრამ დაკარგა. ასე დავკარგეთ დავით აღმაშენებლის დიდი ცხოვრება ჩვენი უდებობით, სიზარმაცით, დაუდევრობით. როგორ შეიძლება დაევალებინათ 10 კაცს, 100 კაცისთვის ახალგაზრდა, რომ გადაეწერათ ეს ცხოვრება? 100 ხელნაწერი იქნებოდა. დაერიგებინათ ეს ხელნაწერები, ზოგი ერთი თბილისში, ერთი სვანეთში, იცით თქვენ სვანეთმა როგორ შეინახა? ქართული სიწმინდეები შეინახავდა ამას ცხოვრებასაც, დავით აღმაშენებელს, ერთი თქვა აჭარაში, დაერიგებინა მთელ საქართველოში. წარმოიდგინეთ, აი რას რა ქვია ამას? თურმე იმ წიგში გადმოცემული იყო ყველა ბრძოლა, ვენიცი და ბატო დიდგორი კი არის დავით აღმაშენებელმა. ათეულობით კი არა, შეიძლება ასეულობით ბრძოლა გადაიდა. და ყველა ბრძოლა იყო დაწვრილებით, თურმე აღწერ. და დავით აღმაშენებლის ერთი საოცარი და ქართველთა იმ დროინდელ, სანამ რეგულარულ ჯარს შექმნიდა დავით აღმაშენებელი, ის მხოლოდ 1500 კაცით დადიოდა და 1500 კაცით საოცარ ბრძოლებს, დიდომებს გამარჯვებით ასრულებდა ძმანდა და ჩვენ ვაბობ დიდგორს, მართლაც სასწაულია, მაგრამ ერთი უდიდესი სასწაული მოხდა დავით აღმაშენებლის და ამ 1500 ქართველის მიერ. 200 000 თურქსძლია დიდგორა. და უბრალოდ იმდენა დაუჯერებელი იყო, თვითონ არჯეროდა, როცა დაამარცხეს და გამოეკიდა დავით აღმაშენებელს ამ 1500 კაცი ამ თურქსელ ჯუკებს, ამ დოღლაპიებს გამოეკიდა. წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი ვერც კი ფიქრეს რა ხდებოდა, ალბათ მახეს მიგებდნენ, ესე იფიქრეს და აღარ ზდიეს ხოლმე. და შეჩერდნენ.
1500 კაცით, 200000 ძმანოდა და აი რა სახელოვანი ბრძოლები იყო. და აი ესეთი დიდი, ხო და რასვა თურმე დაწვრილებით იყო ასევე აღწერილი დავით აღმაშენებელი როგორ გადადიოდა თქვა აღმოსავლეთ საქართველოსთან დასავლეთ საქართველოში რამოდენიმე საათში და თუ ძალიან იყო დაშორებული ერთ დღეში ეს სასწაული ან პირიქით დასავლეთ საქართველოსთან აღმოსავლეთში ან ესე იგი აღმოსავლეთიდან დასავლეთში დაწვრილებით იყო აღწერილი ეს ყველაფერი და კიდევ სხვა რამ 1000 სასწაული რაც დავით აღმაშენებელს გადახდა აი ეს ცხოვრება ჩვენი ვდებობით დავკარგეთ ზმანდა და რა უნდა ჩაგვაბაროს უფალ ამიტომ არის ალბათ რომ და სხვა მრავალი ცოდვებისთვის რომ გვერდმევა მიწაცხალი ვართ ასე ზოგჯერ აი ესეთი მდგომარეობა ესეთი გასაცდელი დგება ხოლმე საქართველოს წინაშე იმიტომ რომ ვართ უდებნი მე და იმდენად განსხვავებული იმდენად აღშფოთებულია ესე იგი საქართველოს 60-ის აღწერი საბინინი რომ იმას ვინც ის ციგნი დაკარგა წევს აი პირდაპირ და წევს იმას და მის შთამომავლებს ვინც ეს ციგნი დაკარგა მაგრამ კარგი ეხლა რა მდგომარეობა იყოს მანუ და დანო ვეცდები ძალიან მოკლედ არ დავიღალო და ერთ საკვირაო ქადაგება შეუძლებელია დავით აღმაშენებლის ცხოვრების წაკითხვა განხილვა მაგრამ ძალიან მოკლედ ვეცდები რა მდგომარეობაში იყოს საქართველო კლარჯეთ ზვისპირამ შავშეთ აჭარა სამცხე ქართლი კახეთი არგვეთი ჭყონდიდი აღივსო თურქებითა მოისრა და თქვე იქნა ამა ქვეყანათა მკვიდრნი ყოველი და დაწვეს ქუთაისი არტანუჯი უდაბნო კლარჯეთისანი თურქთა მოჭამეს ქვეყანა და მოწყვიტეს თუ სადმე დაშთომილი იყო ესე იგი ხო სულ ყველა გაანადგურეს მაგრამ ხალხი გაიქცა მთებში ყველებში ქვაბებში საქართველოს ესეთი ადგილებიც აქვს რა ეწოდება მას დამავიწყდა იცით როგორი ადგილებია სახელიც ქვია დამავიწყდა ეს განსაკუთრებით უზარმაზარ ტერიტორიაზე ეს ალგეთის მხარეს აი გამოქვაბული კი არ არის სრული ზემოთ სამოჩას მაგრამ აი ეს გამოქვაბულები არის კარგ აღმართ აი ეს შეწეული და ესე იგი განა ერთ პატარა მონაკვეთზე უზარმაზარ ტერიტორიაზე და მთელი ერი მთელი მაგალითად მთელი ქართლი შეიძლებოდა იქ შეფარებოდა მთელი ქართლის მოსახლეობა ესეთი ადგილები ბევრი და აი ესეთ ადგილებზეც მიწვდნენ და ნახეთ თუ სადმე იყო კლდეთა ყვავთა ხვერთა ქვეყანისათა და ესე იყო პირველი დიდი თურქობა ყველა ესე მთელი ქართველობა გაჩვენეს ხოლო თუ ვინმე მთიულეც დარჩა ზანთებში თუ ვინმე იყო სვანეთსა და მთიულეთში ზანთრისა და სიფიცხის მუსახლობითა და შიმშილითა ეგენიც ამოისრა და რა იყო მათ ჟამთა შინა თესვამ კა მოხდა ქვეყანა და თვეთ გარდაიცა ნაცვლად კაცთა მხეცნი ნადიმნი ველისანი დაემკვიდრეს მაშინა და იყო ჭირი მოუთმენელი ყოველთა ზედამკვიდრთა ქვეყანისა წმინდანი ეკლესიანი შეიქმნეს სახლად ცხენთა თურქთა ხოლო საკურთხეველი ღვთისანი ადგილად არაწმინდებისა მათისა ესე იგი საპირფარეშო თვა აი რა მდგომარეობაში ჩავარდა ზმანო და დანო საქართველო მაგრამ ეხა ნახეთ რა ხდება რა არის ადამიანი ჩვენ მქონდა ეს განსაცდელი გახსოვთ ჩვენ 92 წლიდან რა განსაცდელები დააწყდა საქართველოს თავს და ბევრი როგორც მაშინ როგორც ეთყობა ბევრი ქართველი ამბობდა რომ ეს არ არის ღვთისაგან ეს რაღაც პოლიტიკური ამბების გამო მოხდა იქ აირია იქ რუსეთმა იქ არა ესე არ უნდა ვიმჯეროთ არასოდეს თორე შეიძლება თუნდაც დამთავრდეს საერთოდ ჩვენ უნდა რა გენიალური რა გენიოსები იყვნენ დავით და კონსტანტინე რომლებიც წმინდა ცხოვრობდნენ თქვენ იცით ცხოვრება სულ ფსალმუნებში ატარებდნენ
ქალწულებაში ატარებდნენ, არც უმრუშიათ, არაფერ გონებაშიც კი არ მოსულიათ, როგორც მინდა ცხოვრობდნენ. და როდესაც მუსლიმებმა დაიპყრეს უზარმაზარმა არმია პატარა არგვეთი, ვერ ხედაო, აღიარეო, ალახიო, ნახეო ჩვენ რამ და რამდენი ვართ და დაგიპყარითო. ესო ჩვენი ცოდვების გამო ქრისტიანებმა ერთმა დაუშვა დავით და კონსტანტინე. დაი ზუსტად ესეთი კარგი გადაწყვეტილება დავით და კონსტანტინემ ისე გაიმარჯვა ძმანო და დანიო. წმინდა მამები ამბობენ, რომ არგვეთი, როგორი დაფარული არგვეთი ქვენიცი, გამშვენელი მხარეა, გაიარეთ, ნახავთ დღესაც და ყოველთვის, და 80% ალბათ დაფარულია ზუსტად დავით და კონსტანტინეს აი ესეთი ქცევი ძმანო და დანიო. დავით და კონსტანტინეს რომ ეთქვა, არა კაცო, ეს ან გამუსულმანებული ან ეთქვათ, ხო, ეს ჩვენ ცოდების გამო კი არა, რა შემთხვევით მოხდა, ისე ბევრი იყვნენ ჩვენ. ესეთ დასკვნები რო გამოეტანა, ჩვენ არგვეთი დღეს აღარ გვექნებოდა. აი რამ ხედა მნიშვნელობა აქვს აზრს, ხალხის ლოცვას, ხალხის სწორ აზრს. და ნახეთ მემატიანე რა წერს, ამას ყოველსა ზედა არავე დასხრა გულისხმობა უფლისა ჩვენზე. ხო საშინელი ამბები წავიკითხეთ, მაგრამ უფალი მაინც გაბრაზებული იყო. რამე თუ არაშევინათ, არცა გულის ხმა ვყავით, არცა ჯეროვნად მოვიქეცი გზისა მიმართ უფლისა. ამისა გამო ნახეთ ახ ამის შემდეგ კიდევ სხვაიცაზე გარდამო საშინელებანი ხვთით მოვლენინი გვემანი მოიწიმნეს ქვეყანასა ზედა ჩვენსა, რათა არა თქვა მსოდველთა ვითარმე ესე აღძვრანი წარმართანი, ესე იგი რაღაცა პოლიტიკური მოვლენები ასე თქვა თანამედროვე დროს, არა ცოდვათა ჩვენთათვის იქნების, არცა ღვთისმიერ მოიწევნისო, არამედ შეცვალებათა რაიმე დროთა და დათხევათა საქმეთა. ხომ გაიგეთ? ესე იგი, ესო შემთხვევით მოხდა, ზოგი ამბობ წარმოიგეთ, ასეთი რამე მოუვიდა საქართველოს და ზოგი მაინც ასაა. ამისათვის დღესა აღსებასა თვით აღდგომასა, რომელსა შინა სიხარულის საგონებელი იყო, მოხედა რისხვით უფალმა და ქვეყანა შეიძლება საფუძვლით თუ დიდი მიწისძვრა მოხდა. ესოდენ სასტიკად ვიდრენდის მთანი მაღალი და კლდენი სასტიკნი მყარნი სახედ მტვრისა იქცნენ. ქალაქნი და სოფელი დაიმღვენ, ეკლესიანი დაეცნენ, ირხეოდა მიწა ვიდრე ერთი წელი, რომელსა შინა მოსწყდეს მრავალი. ესე იგი, ვინც დარჩა, მერე მიწისძვრამ გადაადგა და ამისა შემდგომად გასვლასა 12-თა წელთა. ხოლო 12 წელი რო გავიდა ასე ტანჯვაში, იწყო აღმოც ისკრებად მზემან ყოველთა მეფობამან დიდმან სახელითა უდიდესმან დავით. აი ამ 12 წლის მერე, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა რა თქმა უნდა შეინარებდა, მიუხედავად აი ესეთი კიდევ ესეთი მდგომარეობისა, რომ მაინც ამბობდნენ, რომ ჩვენ ცოდვების გამო კი არა, სხვა რამისთვის მოხდა, აი მერე უკვე შეგვიწყალა უფალმა და მოგვივლინა სასაული მეფე დავით აღმაშენებელი, და რომელიცო მემატიანე გვეუბნება, არის დავით წინასწარმეტყველს, ვის ფსალმუნები დაწერა იცი თქვენ. ესე იგი, ვინც მამად იწოდება, ხორციელ მამა ქრისტეს ღვთისა, დავით ღვთისა თვით 78 მან შვილმან დავითისა. ესე იგი, დავით აღმაშენებელი იყო შვილის შვილი, შვილთა შვილი, ოღონდ 78 თაობას დავით წინასწარ მეტყველისა ძმამ. ქვენიცით რომ ბაგრატიონები მოდიან დავით წინასწარ მეტყველიდან, მათა ესეთი სახელოვანი წინაპარი ყავდათ და ჩვენც რა ბედნიერი ვართ ქართველები, რომ ყავდათ ესეთი მეფეები. ესე იგი, ძველახტვაში იყო სახტო ჭეშმარიტი ისრაელის მეფე დავითი და მისი შთამომავლები, ახალ აღთქმაში კიდე ახალი ისრაელი მათი ქართველები არ ვართ მონათული, რა თქმა უნდა, ყველა მართლმადებელი ქრისტიანი, მაგრამ რა ბედნიერება ღვთივ ურთხეული საქართველო, ღვთისმშობლის წირხვები, მეფეები დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები, სასწაულია ძმანო და დანიო. და აი შეგვიწყალა უფალმა, მაგრამ მოხდა ისე, რომ ქართველებმა შეინარეს, თორე ეს მადლი, რომელიც უფალმა მოგცა, მალევე აიღეს.
და აი ამ სინანულის გამო ძმანო და დანო მოხდა ოქროს ხანა საქართველოში, დაიწყო დავით აღმაშენებელი. და სასწაული რა არის? აი მე სასწაული რა არის? მემატიანი ამბობს, რის გამო დაიწყო ესეთი დიდი მერჩმა, ესეთი დიდი მადლი დააბერტყა საქართველოს ძმანო და დანო. რის გამო? იმიტომ რომ დავითი და ის სულ რაღაცა მცირედი 1500 კაცი, რომელიც იბრძოდა და დავითს გვერდზე ყავდა, აი ამ ხალხმა და ყველა ვინც იყო დანარჩენი, ყველა თქვეს მოდითო ღმერთს დიდება აღვლინო, განვიწმინდოთ თავის განვიწმინდოთ თავი და დავიწყოთ ჭეშმარიტი თაყვანისცემა ღვთისა. და ამის გამო მოიწვიეს რუისურის სკრება, რომ გამტკიცებულიყო, ესე იგი, ჟული ერში, სნეობა ერში, იმიტომ რომ სულდაცემული იყო. და რადგან ეს საქართველომ გადაწყვიტა და თან თელმა საქართველომ, იქვე წერია მემატიანი ამბობს, ამისა გამო ისმინეთო რა მადლი მისსა უფალმან საქართველოსო. და მერე იწყება აი ეს ყველაფერი რაღაც სასწაულები ძმამდა და აი ნახეთ, ხოლო თვით მეფე დავით არათუ ვითარცა სხვა ვინმე ზურგით ედგა ჯანკატვისთან, ესე იგი უკაკერ იყო დავით აღმაშენებელი და ჯარი მიდიოდა და აქედან აძლევდა იმას ბრძანებებს, ანუ შორით უყვიროდა, არამედ უპირატეს ყოველთა, თვით წინა უვიდოდა და ვითარცა ლომი შეუძახებდა ხმითა მაღლითა. ესე იგი ჯარს რა მაგალითს აძლევ? თვითონ მიდიოდა ბრძოლაში პირველ, თვითონ ებმებოდა. და მე რა გამახსენდა იცით? ერთ-ერთი უფლისწული საქართველოდან, ეს დაახლოებით 16 საუკუნეა, როდესაც წაიყვანეს რუსეთში მზევლა და ზრდიდნენ იქ, ამ უფლისწულმა ქართველმა ბაგრატოვანმა იცოდა ეს ჩვენი ისტორია და პრაქტიკულადაც იცოდა იქ мама როგორი იბზოდა და როგორი იბზოდნენ თავადები, სულ წინ მიდიოდა ეს ხალხი მეფე. ყველა წინა გამისცენოთ ერეკლე მეფე და შემდგომ თითქმის ბოლო ჩვენი ერეკლე მეფე ვინც იბზოდა, სულ წინ მიდიოდა და სულ 80 ჭრილობა ჰქონდა, 80 წლის კაცს, 80 ძლიერი ჭრილობა ერეკლე, როცა გარდაიცვალა დაუთვალეს ჭრილობები და ახლა მანამდე მოშურშებული რამდენი ჰქონდა, იმას ვიღარ დაიტყვი. და ერთ-ერთი ბრძოლის დროს რუსები შვედებს თუ აღარ მახსოვს ვის ებრძოდნენ და ეს უფლისწული გახარებული იყო და რო დაიწყო ბრძოლა ხმალი ამოიღო და მეფეს, რუსეთის მეფეს უთხრა, არ აღარ უნდა დაბრძოლო, იმიტომ რომ უკვე ჯარი ჯარს ეტაგებოდა. და არო, რუსეთის მეფემ უთხრა, ჩვენ აქ უნდა ვიჯდეთო, ისინი იბრძოლებენ ჯარისკაცებს. და როგორ ჩვენთან ესე წესი არ არის? ჩვენთან ესე წესია რუსეთის მეფე. ესე იგი აი როგორი საოცარი თვისება, როგორი აი ესეთი წესი იყო ქართველთა ჯარში, რომ მეფე პირველი მიდიოდა ძმანო და დანო. და ნახეთ რა წერს მემატიანეს სიხარული. და დავითო სურიდა კლავითა თვისითა ხმითა ყოველთა და უკმომდინარე სისხლი, ესე იგი რომ ახევდა თურქებს, ეს სისხლი ხო წამოვიდოდა და უკმომდინარე სისხლიო წელნი აღევსებოდა, ეს სისხლი ეთქობა ჩადიოდა და კამარი ხო ქონდა და აი აქ ჩადიოდა, ეთქობა გროვდებოდა ეს სისხლი. და როდესაც დამთავრდებოდა ბრძოლაო, კამარს მოიხსნი და დავითიო და სისხლი დაივსებოდა იქო და ჩვენო გვეგონაო რომ დაჭრილი იყო და რამდენჯერო ესე იგიო დიდი ხმით დავიყვირეთო, ესე იგი მეგონა დავითი იმდენი სისხლი წამოვიდა მოვკტავო, მაგრამ მე მივხვდითო რომ ეს იყო მტრის სისხლი დაგუბებული. აი ესე საოცრად იბრძოდა დავითი ძმანო და დანო და რა ვიცი რომელი აღწერო და მემატიანე ხო რა საოცარი თვისება ჰქონდა დავითს, იცოდა ყველა ბილიკი დაწვრილებული, ყველა ბილი. ჩვენ ზოგმარ გელათი, ზოგს გელათი არ უნახე, ეს სიცხვილია იმის ვისაც არ უნახე, არის ესეთები ჩვენ ცხოვრებს არ უნახე.
მე პირადად ვარ მოსე ქართულ ტაქსი დავიქირავე და ივლიოდი თიანში რომ გავედით სხეთისკენ ბიჯვარ დავიწერ და ესო რა ეკლესია სვეტი ცხოველი მეთქიდა ხო და რა მე რაღაც კითხები და მოიხა არის ის სვეტი ხო არც გაერო წარმოიდგინე აი ეს გაუგებარია მაგრამ ნამდვილად მოგეუნა ზოგმა ნუ მოკლედ ბილიკები და გზები და ხეობები კი არა აძლები არ ვიცით იცი ზოგიერთმა ძმანო და დამ დავით აღმაშენებელი იმ 1500 მა კაცმა სულ ყველა საცალფეხო ბილიკი ყველა რაიონის ეხა რო ჩამოვფაროთ ხარაგაული იქნება ეს თუ აქეთ კასპი თუ ყველა ბილიკი ყველა იწოდა ზეპირად ეს საჭირო იყო და რასაკეთებ აი მაგალითად აქ მატიანეში აღწერილია რომ 3 მეტრი თოვლი მოვიდა ერთხელ უღელტეხილს და საერთოდ საქართველოში და დავითი იყო აფხაზეთში და დავითი აფხაზეთში იყო და თურქებმაო დავითი აფხაზეთშიაო და მოედნენ დმანის და იმ არემარის საძოვრებზე გაზაფხულამდე ვერ ჩამოვა ძმანო და დანო სამ დღეში დავითი იყო არც კი ორ დღე ნახევარში გადმოვიდა და მოულოდნელად უარელოდნენ შემუსრა თურქო ასევე ეს მე მოუყევი ერთ-ერთი ასევე იყო ძალიან ხშირად იყო ესე დაივანებდნენ თქვა ლანჩხუთში თურქობა აღმოსავლეთში იყო და ფიქრობდნენ რომ ის ვერ გადმოვიდო და ერთ დღეში გადმოდიოდა დღე ნახევარში გადმოდიოდა იყო ესეთი რამ რომ ნახევარ დღეში გადმოვიდა აღმოსავლეთიდან დასავლეთში სასწაულები ხდებოდა ეს იმიტომ რომ სიმარჯვის გამო და იწოდა ქართველებმა ყველა ბილიკი და აი უკას რო დავხედოთ მართლა შეიძლება ხარაგაულის რაიონში ხარ იქ ბორჯომშია ვინმე მაგრამ ბილიკები თურცებ გადახდა და აფხაზეთს და ხარაგაულის მიყვარს ესეთი გადასვლები მაბადე ბორჯომს და ხარაგაულს შევეხე და ბარეღამ კიდევ აღნიშნავ შეიძლება ბევრჯერ მითქვამს ესე იგი წარმოიდგინეთ აფხაზეთი ეს რო საქართველოს განუყოფელი ნაწილი და აფხაზეთი ისევე როგორც იმერეთი აი იმერელმა რო თქვას იმერელი ვარ და არ ვარ ქართველი ასევე აფხაზ არასოდეს არ უნდა ეთქვა მე ვარ აფხაზ ის ყოველთვის ქართველი იყო მაგრამ იქ ადიღენიდან აბაზგები რო ჩამოასახდა ნელ-ნელა ჩვენი გაჭირების დროს და მე რუსეთმაც დაუმატა და წააქეზა მე გახდნენ აფხაზები თორე სად აფხაზი ცალკე და აფხაზი იგივე ქართველი გურული იგივე ქართველი იმერელი იგივე ქართველია და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ რომ სიჩლუნგე სეპარატისტებს აფხაზის სეპარატისტებს რომ ბაღაფშის განცხადება გახსო რომ რაღაცა წაიკითხეს ეთქობა და უიმეო თურმე ქუთაისის ჩვენი ყოფილა ამას რო იყო შენ თუ ერიხა ის არის ის ქუთაისი იყო შენი თუ არა უიმე უნდა თქვა ესე იგი რაღაც წაიკითხა რომ აფხაზთა ქართველთა ტახტი ზანათულის დაუბრუნებდით აფხა ქუთაისში იყო და აი რა ესეთი დასკვნა გამოიტანა სხვათა შორის მინდა ითხრა აფხაზეთი რო დროები ჩამოშორდა საქართველოს პირველი პრეზიდენტი იყო არძიბა რა არძიბა კიბოთიმოვდა მეორე ბაღაფში კიბოთიმოვდა ეხა მესამეა და ვინც აღიარა აფხაზეთი ეს არის ვენესუელას პრეზიდენტი კიბო დაემარ უბრალოდ დიდი ფული აქვს და ეთქო კარგად ქურნავს მაგრამ უკვე ცუდად აქვს და ეს რაც ხიბულად ვიცი რაც არ ვიცი ჩემი აშურის ძება ამბობს უფალი და როგორ დაისაჯა ყველა ძმანო და დანო ვინც აფხაზეთი გაყიდა ვინც აფხაზეთი რაც ვიცი და რაც კიდე არ ვიცი და ხარაგაული ბორჯომისკი გადახდება გავაკეთე მაპატი ეს უნდა იცოდო ხარაგაული ბორჯომის ტყე პარკი იუნესკომ გამოაცხადა უფრო кайხანიო და გამოაცხადა ევროპის ერთ-ერთ უდიდეს და საუკეთესო ტყე პარკად კაი ეს გადახდა და გავნახო ძმანო და დანო და დავით აღმაშენებლი მიდიმდენად იყო აფთოვანებული მე მატიანე ნახე რა დაწერა წერილმან ფთოვანყნო ვებსამი ამსგავს ალექსანდრე მაკედონელი სიფიცხით მიმარდა სწრაფ მიმოსვლასა ქვეყანათა შინ ალექსანდრეს მაკედონელს ჰქონდა ეს სასწრაფად გადაადგილდებოდა
და განსახვათ ამ მისტასა, არამე ჩვენი ესე მეფე, ახალი ალექსანდრე მაკედონელი, არა უმცირეს იყო და უმდაბლეს, არამედ მრავლითა უმაღლეს. ესე იგი, არამხოლოდ შეიძლება შევადაროთ ალექსანდრე მაკედონელს, დავით აღმაშენებელს, არამედ ბევრ ამაში უმეტესი და უპირატესი იყო. ჯერ ერთი მემატიანი ამბობს, უპირატესი იმით იყო, რომ ალექსანდრე მაკედონელი იყო წარმართი და დავით აღმაშენებელი იყო ჭეშმარიტი ღვთის თაყვანისმცემელი. და ნუ მოკლედ ახლა ძალიან ვარ გაგვიძლებს ერთი რამ მინდა კიდე აუცილებლად გითხრა, ამიტომ აქ მოკლედ გეტყვი. ასევე ადარებს აქილევს, თქვენ იცით აქილევსი იყო ბრძოლაში, ესე იგი დაუმარცხებელი, ქუსში თუ მოარტყამდნენ ისას, მაშინ მომხდებოდა და ესე მოკლეს მხოლოდ და იბრძოდა, ესე იყო დავით აღმაშენებელი. ესე იგი არ ეკარებოდა არაფერი. მემატიანეს მოყავს, რომ მრავალჯერ იყო ცდა მოეკლათო. ერთხელ ის არის შორიდან ვიღაცა მტერმა შინაურმა მოღალატე, შორიდან ესროლა, ის არის გულში და გულშთან ჰქონია მთავარანგელოზ, მე მგონი მიქაელის, წმინდა მთავარანგელოზ მიქაელის რკინის ხატი ჰქონია. და თუ ხის აღარ მახსოვს, ნუ ხატი ჰქონია და იმ ის არის მოხდა ზუსტად იმ ხატში, ესე იგი მთავარანგელოზ მიქაელმა როგორ დაიცვა დავითი და უამრავი ესეთი რამ იყო, არ ხდებოდა, ღვთისგან იყო დაფარული ჯვანო და დამ. და აქილევსაც კი ჯობდა, აქილევსმაო თროაშიო რამოდენიმე ათეული წელი იბრძოლაოდა დავით აღმაშენებელმაო, დიდგორშიო შედარებით უფრო დიდი ესე იგი არმია დაამარცხა სამ დღეში, ზმანო და დაკ სამ დღეში სასწაული. და აი მოდით დიდგორის ომზე მოკლედ, ძალიან მოკლედ ბოლოში გეტყვით. კიდევ ერთი რამ მინდა გითხრა, სამწუხარო ახლა მე ვერ დავიჩემებ, რომ ყველაფერი მაქვს აკითხული დავით აღმაშენებლის შესახებ, ყველა რომანი, ყველა ისტორიული ნარკვევი, ისტორიული გამოკვლევა, ყველაფერი, მაგრამ ნუ ალბათ ძირითადად ყველაფერი წამიკითხია, შეიძლება ვისმესი გამოჩა. ძალიან ცუდი ერთი რამ არისო დავით აღმაშენებელს აბსოლუტურად სხვანაირად განიხილავენ, აბსოლუტურად სხვა კუთხით განიხილავენ ამ ისტორიას, ზმანო და დამ. და თუ დავით აღმაშენებელს ჩვენ ყველაზე მთავარ გამოვტოვებთ, მაშინ რაღა გამოდის. აი მაგალითად, დავით აღმაშენებელი მიუხედავად ასე დიდი ბრძოლებისა იყო დიდი მლოცველი და დიდი მკითხველი წმინდა წერილის და წმინდა წიგნების, წერილის განმარტების. და დავით აღმაშენებელს ამ დიდი მადლის გამო იცით რა მიეცა, რა წინასწარმეტყველების ხედვა როგორი, რომ არ ქონი არც ერთ ღირს მამას, ზოგიერთ ღირს მამას, რომელსაც მიეცა ეს დიდი ნიჭი, ჰქონდა ესეთი ნიჭი, რომ მოვიდოდა კაცი, უკვე ხედავდა ეს კაცი ვინ იყო, რა მოუვიდოდა, უწინასწარმეტყველებდა, შეიძლება ყველაფერს, ან არც ერთვა არაფერი. მაგრამ დავითს არა მარტო მოსვით, ესე იგი მოახლოების დროს, არამედ აქ რო იყო თბილისში, ქუთაისში, თავადები, აი რამე რო ჩაეფიქრა, უკვე ხდება, მადლი ჰქონდა ისგან მიცემა. დაიბარებდა ამ თავადებს, მოვიდოდნენ ესენი და ეუბნებოდა ისეთ რამეს, რაც იქ ჩუმად თავისთვის მოილაპარაკეს. ჯერ ვერ ხდებოდნენ და მერე მთელი საქართველო მიხვდა, მთელი საქართველო მიხვდა, რომ ამის ნიჭი ჰქონდა დავითს და იმდენად ეშინოდა და სულ საერთოდ აღარ გაიფიქრა. ხოლო და აი ახლა ეს ისტორია როგორ არის გადმოცემული ისტორიკოსების მიერ, და ამის არ ჯერავთ და გადმოცეს ესე დავითსო ისეთი დიდი ისა პოლიციური სისტემა შექმნა, რომ ყველგან აკონტროლებდა ყველაფერს. ესე ვერ მიხვდნენ იქ რა ეცა, ეს როგორ შეიძლება? ესე იგი, თუ დავით აღმაშენებელი შენ არ წარმოაჩინე როგორც უდიდესი მართლმადიდებელი მეფე ამ კუთხით, მაშინ ის ისტორია შენ ვერ გაგიგია წამდათ. მე აი ესე ვფიქრობ, აი პავლე მოციქული რო წარმოგვედგინა, პავლე მოციქული მეფობაში იქნებოდა დავით აღმაშენებელი. ისეთი თვისებები აქვს ორივეს, აი ისეთი მსგავსი თვისებები. და კიდევ დავით აღმაშენებელი როგორც ბრძოლას მორჩებოდა, იმ წამსვე ჩამოხდებოდა ცხენით დაქონდა და ჯორებით და აქლემებით წიგნებით. და
რომ ჩამოვიდოდა დასასვენებლად, იმ წამსვე აიღებდა წიგს ხელში და თვითონ კითხულობდა წმინდა წერილს. წმინდა წერილის განმარტებებს, ფსალმუნებს და ასე შემდეგ და მაგალითადო საქმე მოციქულთა უყვარდა ყველაზე მეტად, როცა იკითხავდა, ხაზს გაუსმავდა და წელიწადშიო ჩვენო დავითვალეთო 28-ჯერ გამოვიდა წაკითხული. მაპატიეთ, შეიძლება თვეშიც კი, აღარ წელიწადშიც კი ძალიან ბევრია, ძმანოდა და 28-ჯერ, იმიტომ სხვა რამესაც კი ხომ კითხულობდა, თან დრო არ ჰქონდა კითხვის, ხოლო თუ ძალიან დაღლილი იყო ბრძოლის შემდეგ, დაწვებოდა მინდორზე, დაუძახებდა სხვას და ეთყოდა აი აქედან დაიწყე კითხვა ამ თავიდან და ის კითხულობდა, ვიდრე არ ჩაეძინებოდა დავით აღმაშენებელს, ძმანოდა. აი ესეთი საოცარი პიროვნება იყო სხვათა შორის. მემატიანი ასევე ადარებს პავლე მოციქულს და ამბობს ერთ ადგილზე: ის იყო ახალი პავლე. და პავლეს როა ძმანოდა დანო, აი ესეთი მცნება, იყავით დუღარენი გულითა და დუღარების საუკეთესო მაგალითია ვულკანი. აი ესეთი იყო პავლე და ესეთი იყო დავით აღმაშენებელი. და კიდევ ერთი რა ისტორიკოსები რომ ცოდავენ ძალიან და ძალიან ხშირად ამას ამბობენ, ეს აუცილებლად უნდა ყო. ისტორიკოსები ამბობენ, რომ დავით აღმაშენებელი იყო ტირანიო, რომ ჭალებში კარგი ტირანიო, ვითომ საქართველოსთვის აკეთებდა ამასო და ყველას, ვინც მოღალატე იყო, თავები დააჭრა. ეს არის თვილი, ნახეთ მისი ცხოვრება. თვილი საიდან მოაქვს? საიდან მოაქვს? დავით აღმაშენებელმა მისი პირადი და საქართველოს მტერი ლიპარიტ ბაღვაში, რომელიც მოიხსენება მემატიანეს მიმართ როგორც იქედნე და მისი შვილი რატ იქედნეს ნაშობი, იქედნე არის ყველაზე შხამიანი გველი. აი ესეთი ბოროტი კაციც კი მხოლოდ დააპატიმრა და დააპატიმრა ისეთ ცოტახა და გამოუშვა დააპატიმრა, მაგრამ იმ მართლა გველმა ვერ შეიგრძნო ეს პატივი და ისევ დაუწყო ქილიკი და ისევ დაუწყო ღალატი და რა გააკეთა იცი დავით, მაგრამ აღარ დააპატიმრა. დიდძალი ფული მისცა, დიდძალი სიმდიდრე მისცა და გადაასახლა, თუ ამას გადასახლება ქვია, კონსტანტინოპოლში, როგორც თამარმა მისი პირველი უკეთური ყოფილი მეუღლე გიორგი. და ესე იგი არავინ არ დაუპატიმრებია საერთოდ არავინ დავით აღმაშენებელს და თავის მოკვეთაზე აღარ არის ლაპარაკი და სიკვდილის დაჯაზე. ეს ნამდვილად ასია, შეგიძლია ნახოთ მის ცხოვრება. ეს არის პირდაპირ ტყვილი, ვინც ამას ამბობს, უბრალოდ არ წაუკითხია დავით აღმაშენებლის ცხოვრება. და კიდევ ერთი სიცრუე, რასაც ესე მოფენენ ხოლმე. დავით აღმაშენებელი მეჩეთში შედიოდა და ლოცულობდა, მსგავსი არაფერი არ წერია. უბრალოდ 100 წლის შემდეგ ერთი სპარსელი ისტორიკოსი, ისტორიკოსმა იმოგზაურა საქართველოში 100 წლის მერე, მოინახულა ის ადგილი, დიდგორის ადგილი და დაწერა ისტორიაში, რომ იქაც სიცრუე დაწერა. ესე იგიო, ჩვენებიო კაცო, რა ნახევარი მილიონი ცოტანი იყვნენო და ისინი ბევრი ქართველები. ცოტათი ვიყავით მეტნი მათზე. ესე იგი, ეს ცო სიცრუეა. დიდგორის ომი დააკნინა და ასევე მოიტყვა და თქვა, დავით აღმაშენებელი დიდი მეფე იყო, იგიო მეჩეთში შედიოდა და ლოცულობდა და ყურანს კითხულობდა. აი ამას, ამ სიცრუეს იმეორებს ქართველი კაცი ძმანოდა და ესეთი რამე არ მომხდარა და არც მომხდება. ერთადერთ რაც მომხდა და სწორიც გააკეთა დავით აღმაშენებელმა, არაბების უბანი, რომელიც იყო თბილისში და ჰქონდათ მეჩეთები, არ დაუნგრევია და დაუტოვა და იქ აიბრძანა ღორის დაკლა, რომ არ გაეღიზიანებინათ არაბები. და ესეც გააკეთა პოლიტიკური მიზნით, იმიტომ რომ არაბებს ეპყრობთ მაშინ წმინდა მიწა არაბებს და იქ ქართველებს ეპყრობთ ძირითადი ბოლგოთა აღდგომის ტაძარი და ყველა ჯვრის და ყველა ძირითადი წმინდა ადგილი და დავით აღმაშენებელს ესენი მოესწრო, იქ მერე ქართველებს შეუქმნიდნენ და ქრისტიანებს შეუქმნიდნენ პრობლემა. ამის გამო და ისე ეს ესეც ასია, ჩვენ იქ თურქები იყვნენ ჩვენი მტრები მაშინ, არაბები არა, მაგრამ ნუ ეს კიდე სხვა თემა, მოდი გავაგრძელოთ ახლა ძმანოდა დანო, ეს ვიცოდეთ კარგად. და ბოლოს დიდგორი. მემატიანი ამბობს, აი კარგად მოჩანს ეს ადგილები,
უფრო სწორად სანახევროდ მოჩანს. ეს ადგილები ზედაზნის მონასტრიდან მე მგონი დასავლეთის მხარეს. აი სადაც ესე იგი აი კარსანია და ის მთები. იდგორში ყოფილვართ კიდევაც იცით რა სიმცები აი. და აი ეს სიმცები მე მათენი ამბობს იყო სულ დაფარ. სულ ნახევარ მილიონი კაცი რო შეუშვეხა. ო დაფარ. იმდენი და დავით აღმაშენებელი ჩვენი ჯარი იყო 80000-ამდე 90000-ამდე ზოგი 100000 ამბობს და იცით თქვენ ჩახერდეს რომ უკან არ გაქცეულიყვნენ და როდესაც დაიწყო ბრძოლა, ну, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იყო ამ ბრძოლის გამარჯვება, მოხდა დიდი საფრთხეობა, ამასაც ისტორიკოსები ამასაც ტოვებენ. აი ეხლა დაიწყეს ისტორიკოსებმა ამის გამოაშკარავება, თორე რაც მე წამიკითხეთ ჩვენ ციგნებში, გარკვევებში ამ დიდგორს რაც შეეხება, სულ ამოღებული აქვს ზვანო და და. სულ ამოღებული აქვს ეს. იმიტომ რომ არ წამდათ, ესე იგი ეს როგორ შეიძლება. და ამბობდნენ, იმიტომ მოვიგეთ, რომ ეს დაქანებული იყო ისე ქვემოთ იყო რაღაც ზღაპრებს ამბობ. და გამოჩნდა წმინდა გიორგიო ნემატიანებეული. როგორც ელვა, ელვისებული, სანახო ალბათ ესეთი მოგრულული დღე იყო, როგორც დღეს არის და რა ეფექტი იქნებოდა, რომ გამოჩნდა წმინდა გიორგი და ეს ახლა ჯარმა მუსულმანებს რო დაინახეს, გული გაუსხა, შეეშინა. და თან რო დაინახეს, რომ ესე მამაცად წამოვიდა, ესე გამათუკე თავი ქონდათ გადადებული ჩახერგეს, ნიშნავდა იმას, რომ მოდიოდნენ, იდიოდნენ სიკვდილზე. და რო დაინახეს ესე წამოსული ეს ცოტაც არ ვიყავით კაცო 100000 ხო? ჯარი ესე ვაშკაცურად წამოსული არწივივით, რომ გამოფრინდა ეს ჯარი ქართველთან, ესე იგი და აქ მერე კიდე წმინდა გიორგი დაემატა ესეთი გამოცხადება, სასწაული, როგორც ელვა, გული გაუშკა და მოტრიალდნენ. მოტრიალდნენ და გაიქცნენ. და ამხელა ჯარი რო იყო, დიდ დაბნეულება მოხდა. ესე იგი, წინ რა ხდებოდა, ვეღარ გაიგეს, რომ დაინახეს ყველა მორბის, წინა, ანუ პირიქით უკანა მხარეს, რაც იდგა ჯარი, მოტრია და ისინიც გაიქცა და მოკლედ, აი ეს ჯარი რა ბედნიერება იყო ძმანდადან. ჯერ წარმოვიდგინოთ რა სახილველია, რომ თურქები გარბიან, 9 მილიონი თურქი გარბის და მოძნებს ქართველობა და სამ დღეში ისე დამარცხეს და სულ ამოხოცეს, რომ რამოდენიმე თითებზე ჩამოსაცველი კაცი ჩავიდა ბაღდადში და მიუტანა ამბავ. იდება უკას ამ ბრძოლას, მანუ და დანო ქვია ძლევაი საკვირველი და მართლაც საოცარი იყო. და ერთი ამით დავასრულებ, დავით აღმაშენებელს მემატიანე უწოდებს მოციქულთა სტოლს სრულიად სამართლიანად, რადგან მან ყივჩახთა ერი გააქრისტიანა ძმანოდებო სასწაული მოხდა. და ეს მოხდა იმიტომ, რომ იყო შინაგანად ესეთი ძლიერი მორწმუნე. აი ესეთი სასწაული და ღმერთმა აი ისე მოხედა, რომ ყივჩაღები გადმოიყვანა დავითმა და ყველა მონათლა, ყველა თქვა, რომ მოვინათლებდა. ისე იმდენად ეს ყივჩაღები უყურებდნენ დავითის ცხოვრებას, ამ ბრძოლებს, იმდენად აშკარად ღვთისგან იყო ეს ძალა, რომ მათ იწამეს და მოინათლეს. ნამდვილად მოციქულთა სწორიც იყო და ბოლოს ძმანო და დანო მინდა დავასრულო ერთი რამ მინდა გითხრა ამ თემას ხშირად დავდივარ ამ თემაზე. ესე იგი მაშინ საიდან ამოძრა ასე ვთქვათ საქართველო, საიდან როგორ ამოვიდა აი თითქმის განადგურებული საქართველო და როგორი ოქროს ხანა მივიღე. და დღეს რა სამწუხარო, დღეს რა სამწუხარო, რომ საქართველო მივიდა ისე ვინ მომაკვდინე მდგომარეობამდე. აი რასაც ჩვენ ვკითხულობ, რადგან ძალიან ბევრი გასულია საქართველოდან და ვინც აქ დარჩა, ოჯახები აღარ იქნა. აი ხო წაგიკითხეთ მე, ესე იგი ეს ოფიციალური მონაცემი 500000 ქალი 16 წლიდან 45 წლამდე, აი გათხოვების ასაკის პერიოდი 9 მილიონია გაუთხოვარი. ესე იგი მე ერთი რამე მახსენდები, კომუნისტების დროს იცით ეს ამბავი გახმაურებული იყო, ზარმინდა სახელდა გვარი მას არ აღნიშნა. ერთმა ჯგუფმა
იცი თქვენ კარგად ეს გახმაურებული ამბავი. ერთი ჯგუფი დაჯდა და საუბრობდა საქართველოს. და ამბობდნენ, რომ მონაცემები მაშინაც კი ქონდა და ჩვენ არ ქონდა ეს მონაცემა. ჩვენი ცხოვრება იყო დარდიმანდული და ხილი. დროს ტარება და გახსოვთ თქვენ კომუნისტურ პერიოდში თითქმის ესე გაატარა ქართველმა ერა. Ну, იყო განუნაკლისებლად. მაგრამ და დაჯდა ეს ჯგუფი და რას ამბობს? რა თქვა ჯგუფი? ეს საქართველოს ოჯახები აღარ იქნება, უკვე მაშინ შეიმჩნეოდა ეს, ეხლა კატასტროფულ მდგომარეობამდეა. მაშინ შეიმჩნეოდა. ოჯახები არ იქნებაო, თუ იქნებაო, ერთ შვილს გააჩენენო. ჰა-ჰა. თუ გოგოებოლა ბიჭის გამო შეიძლება მეორე შვილი გააჩენონო. მოკლედო, ნახევარი შვილი რო უჩდებოდეს ქართველებსო, ნახევარი შვილს გააჩენდნენ. და იცინოდნენ თურმე და ხარხარო. ეს ყველას ეწინა მაშინ და დიდი ამბავი იყო, მაგრამ მე მაგალითად გამიხარ. ეხლა რო უყურებ, მიხარია რომ ესეთი რამე მოხდა და რა ხო, და რა ქნეს იმ ადამიანებს? ის თავისი ერის პატრიოტი ხალხი იყო, იმათ ვერაფერში ვერ გაამწვა. ჩვენ მივეც საბაბი და ჩვენ ვიყავთ დამნაშავე. რა ქნეს კიდე? მოუწოდეს, დაგეგმეს, წარმოიდგინე. მოუწოდეს თავის ერის შვილებს, წადითო და ყველგან დასახლდით, ყველა რაიონში ერთი ოჯახი მაინც წარმოიდგინე. ერთი ოჯახი მაინც. მოედეთო ზღვის პირასო, ყველგან დასახლდითო. გავა რამოდენიმე 10 წელიო და უკვე თქვენ დაიმკვიდრდებით, კარგად დამკვიდრდებით იქო. ხოლო გავა შემდეგ კიდევ რამოდენიმე 10 წელიო და თქვენ ხელში იქნება საქართველო. то картелობა კი აღშფოთ და მაგრამ რა გავაკეთეთ? სწორი არის ხო ის ხალხი? რა თქვა იმ ხალხმა არას? ჩვენ მივეცით საბაბი. და დღეს რა ხდება? ესე იგი საქართველო იკარგება. არა თურქების გამო, თუმცა მართლა თურქების პრობლემა იმდენი თურქია შემოსული რომ პრობლემა არის, მაგრამ თურქებს ვერ გამამწონებ. ჩინელები იძახიან, ამდენ ჩინელი შემოდის. ვერავის ვერ გამამწონებ. ჩვენ უნდა გავამწუხოთ ჩვენი თავს, მანო და დანო, რომ არ იქნება ოჯახები და არ ხდება მერე მრავალშვილიანობა თუ იქნება. ამიტომ საქართველოს იგუბება ჩვენი ხელით. ჩვენ რაც შეგვიძლია, აი მე რაც შეგვიძლია, თქვენ რაც შეგვიძლია, ის არის რომ შექმნათ, ილოცოთ, შექმნათ აუცილებლად ოჯახები და რაც შეიძლება მეტი ბავში. გააჩინოთ ქალებმა და გაზარდოთ ჭეშმარიტი ქართველი. რა დღეშია ჩვენი ქვეყანა? წარმოიდგინე, ვინ წავიდა საზღვარგარეთ ოჯახი შექმნა არ იციან ქართული ბავშვი. ესე იგი ის დაკარგული ხალხი. მე ზოგიერთ რო კიდევ ველაპარაკები, გაგიჟებული ამერიკაზე ოხრა ქვეყანა არ შეიძლება ეს. ულაპარაკოთ ესეც მან უნდა და ჩვენ წანე შუშუთებს წვეებს და ყველას უნდა მეორე წასვლა. არ შეიძლება ეს იგუპება, საქართველოს იგუპება თან დაჩქარებულია დრო კიდევ ვიმეორებ. ზოგი გეგმავს აი მე ახლა იმას ვიზამ, მე ამას ვიზამ, მე ასპირანტურას დავთავებ, მე იქ ვიქნები, მე საზღვარგარეთ ვისწავლი, მე ასე ჩამოვარ და ამდენი რამე ახლა ვერაფერი ჩამოდიან მე 40 წლის ხარ. ოჯახი არ აქვს და 40 წლის ხარ კიდე მიღა შეგვიძლია. ასე რომ დაფიქრდი, მოგიწოდებ, დრო დაჩქარებულია, ხო ხედავ კატაკლიზმები, რეები ხდება, შექმენთ ოჯახები და ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რაც შეგვიძლია, მოვინდომოთ და ღმერთი რომ მონდომებას დაინახოს. აუცილებლად აქ ამისთვის მოხდა მონდომება რომ ნახო. ამისთვის მოხდა, ხო ხედავ, სულ თურქებით იყო სავსე, დაღუპული იყო ქვეყანა, მაგრამ ოქროს ხანა მივიდა. აი ამ მონდომებით დიდება უკას არის მხოლოდ რაღაც ნაწილი თემი რომელიც გამოაფხიზლა პატრიარქმა და ამ პატრიარქის დიდი ავტორობით და დიდი სიყვარულის გამო ხალხი აჩენს ესე იგი მესამეს მეოთხეს რომ პატრიარქი იყოს ნათლია და მაგრამ ეს არის ნუ ძალიან ცირეც არა უკვე ათასებია და კიდევ ამრავლოს 10000ები გახდეს ესეთები და 100000ები მაგრამ მეტი მონდომება ზმანდადან საჭირო თორე ნამდვილად ჩვენ ხელში დაიგუბება საქართველოს და ვერავის ვერ დავაბრალებ ამას. წმინდა გიორგის ლოცვით და დავით აღმაშენებლის ლოცვით ღმერთმა გააძლიეროს
საქართველო გაამწლიებს საქართველო და ოფი იყოს ისეთი ბედნიერი როგორც ოქროს ხანის დროს გააფრთხილოს ამ იმას.